დუკატისთან თანამშრომლობის პირველი იუბილის აღსანიშნავად Mercedes-ის მარკის ცნობილი წინიგატორი AMG ბოლონიის ავტოსალონზე აპირებს ექსკლუზიური SLK 215-ის წარდგენას, რომელიც დიზაინს მოტოციკლ დუკატის Street Fighter 850-ის თემატიკაზეა შექმნილი. ავტომობილი აღჭურულია 5.5 ლიტრიანი V-სებრი 416 ცხენისძალიანი 550 ნიუტონ-მეტრი მბრუნავი მომენტის მქონე ბენზინის შიგაწვის ძრავით. ასეთი ძრავით კაბრიოლეტის აჩქარება 100 კმ/სთ-მდე 4.6 წამია, ხოლო მაქსიმალური სიჩქარე 250 კმ/სთ შეადგენს, რომელიც ელექტრონული შემძღუდველითაა ფიქსირებული. ასეთი სპორტული ექსტრემალური პარამეტრების მიუხედავად, ავტომობილის საწვავის ხარჯი მხოლოდ 8.4 ლიტრია 100 კმ გარბენზე, ხოლო ნახშირორჟანგის გამონაბოლქვის მაჩვენებელი სულ რაღაც 195 გრამ/კმ-ია. კაბრიოლეტი აგრესიული ყვითელი ფერისაა და დაკომპლექტებულია შავი მსუბუქი შენადნობებისგან დამზადებული დისკებით. სალონი ნაპასტყავითაა მოპირკეთებული, რომელიც ყვითელი ძაფით არის ამოკერილი. საიდაყოები ნათდება სპეციალური განათებებით, ხოლო სალონის ზოგადი გაფორმება შესრულებულია ნახშირპლასტიკის გამოყენებით.